Ძინას არჩევნო აურზაური ოპოზიციაში თვითმართველობის არჩევნებამდე თვენახევრით ადრე ოპოზიციურ ფლანგზე ჯერ ისევ გაურკვევლობაა დანონსებული ოპოზიციური ერთობა არ არსებობს, მაგრამ მერობის კანდიდატების გარშემო შეთანხმების რესურზზე მაინც საუბრობენ. ცნობილია, რომ სააკაშვილის ყოფილი თუ მოქმედი თანამოაზრეების გარშემო არ იქნებიან მოქალაქეები, სავარაუდოდ ლელო, გირჩი და სტრატეგია აღმაშენებელი. შეძლებს თუ არა ოპოზიცია ასთა სხვადასხვაობის დაძლევას, ნელი სათქმელია, თუმცა ფაქტია გეგმები ისევ ქაოტურია. სოფო ბერიძე გვეტყვის უფრო მეტს პირდაპირ ეთერში. ლევან, რა ხდება რეალურად ოპოზიციაში? ამას ყველაზე კარგად ჩვენი მაყურებელი ჩვენი სიუჟეტიდან თავად ოპოზიციონერი ლიდერების განცხადებებიდან მოისმის. მანამდე კი მთელი დღის განმავლობაში ჩვენ ვსვამთ ყველაზე აქტუალურ შეკითხვას, სად გაქრა ოპოზიციის მიერ დაანონსებული ოპოზიციური ერთობა თვითმართველობის არჩევნების წინ. ახლა ოპოზიციონერი ლიდერები, ნაწილი დიპლომატიურად, ნაწილი კი პირდაპირ უკვე ვეღარ მალავს, რომ მათი მაქსიმუმი რამდენიმე ოლქში მერობის კანდიდატთან დაკავშირებით არის კოორდინაცია და ასევე ოპოზიციის ერთი ნაწილი ერწმუნება მხოლოდ იმასაც, რომ ისინი კოორდინაციას შეძლებენ თვითმართველობის არჩევნებისას მაჟორიტარული ოლქების 50%-ში. თუმცა, როგორც დღევანდელი განცხადებებიდან გამოჩნდა, დიდი ალბათობით ეს კოორდინაციაც მხოლოდ მოქმედ და ყოფილ ნაციონალებს შორის მოხდება. ნაციონალურმა მოძრაობამ 29 ქალაქში გუშინ წარადგინა მერობის კანდიდატები, მათ შორის ზუგდიდში მაყურებელმა უკვე იცის, რომ იბრძოლებს ნაციონალური მოძრაობის თავმჯდომარე არის ნიკამელიას мама ანზორმელია. ასევე ცნობილია ისიც, რომ ფოთში ნაციონალური მოძრაობის კანდიდატი თინა ბოკუჩავა უნდა ყოფილიყო, თუმცა პარტიამ ის არ წარადგინა მერობის კანდიდატად, ამით გაოცებული დარჩა თავად ფოთის ორგანიზაციის ხელმძღვანელი თინა ბოკუჩავა. კი ჩვენ სატელეფონო ზარებს არ პასუხობს. განაჭკუა არის, რომ სულ დამშლელი იყო მთელი ცხოვრება. ოპოზიციის დამშლელი და პოლიტიკური ერთობის ჩამშლელი თამარ ჩარკვიანისთვის ფაქტობრივად უპარტიო დარჩენილი გიგა ბოკერია. პარტია კანონი და სამართლის ლიდერი, ღია და ამბობს, რომ ევროპული საქართველოს თავმჯდომარე წლებია პოლიტიკურად არავინ არის. ამიტომაც კითხვაზე, სად გაქრა დაანონსებული ოპოზიციური ერთობა, მისგან ასეთ პასუხს ვისმენთ. ხალხი ითხოვს კოალიციას და ხალხი არ ითხოვს გიგა ბოკერიას ჩადებულ პატარ-პატარა თავის, იმიტომ რომ თვითონ პარტია აღარ აქვს. ის მიშა სააკაშვილის შემდეგ იმ პროცესების შემდეგ აბავინ არის, არავინ არ არის, პარტიაც კი აღარ აქვს. ტელეკამერების წინ დიპლომატიურად კადრს მიღმა კი ოპოზიციაში აღარავინ მალავს, რომ ახლა მხოლოდ რამდენიმე ოლქში კოორდინაციის რესურსი დარჩათ და რომ ეს მაქსიმუმი არასად შეიძლება ხელისუფლების ოპონენტებმა მიაღწიონ. როგორც გიგა ბოკერია ერწმუნება, ოპოზიციის კოორდინაციას ეფუძნება მათი საარჩევნო სტრატეგია. შედეგად ევროპულმა საქართველომ დღეს ხონსა და თერჯოლაში მერობის კანდიდატები დაასახელა. პარტიის თავმჯდომარემ თქვა, რომ კანდიდატები ოპოზიციასთან შეთანხმებულია, დაასახელა ოლქები, სადაც კანდიდატები დამატებით ეყოლებათ და სადაც ხმების რჩეულებს დაუჭერენ მხარს. ნაციონალური მოძრაობაც ამტკიცებს, რომ მათი 29 პოლიტიკური მებრძოლიდან უმრავლესობას ოპოზიციის მხარდაჭერა ექნება. 29 მუნიციპალიტეტიდან უმეტესობა კანდიდატებისა არის საერთო ოპოზიციური კანდიდატები, შეთანხმებული კანდიდატები უკვე და ასევე ამ დღეების განმავლობაში, რომელსაც წარვადგენთ, იქაც იქნებიან. ჩვენ ვიცნობთ საარჩევნო რუკას და ვიცით, სად არის მაღალი შანსი, რომ შეთანხმებულმა ერთობლივმა კანდიდატმა პირველივე ტურში დადოს შედეგი წარმატების მაღალი შანსი და არის ადგილები, სადაც პირიქით საარჩევნო ტაქტიკიდან გამომდინარე უმჯობესი იყო, რომ ყოფილიყო რამოდენიმე კანდიდატი. ბინარის ოპოზიცია, ვისაც ყოფილი და მოქმედი ნაციონალები გულისხმობენ, დადასტურებულად შეგვიძლია ვთქვათ, რომ მათ რიგებში არ არის გირჩი, მოქალაქეების სტრატეგია აღმაშენებელი და დიდი ალბათობით ლელოც. ვართ მომართული იმაზე, რომ რა შეება მეტი ჯამური ეფექტი დადოს ოპოზიციამ, შესაბამისად ჩვენ ვბრუნებ ყველა მოდელს განვიხილავთ, რომელიც ამას გახდის შესაძლებელი. არავის ხარს არ უჭერთ ესე. ჩვენ საკუთარი პრიორიტეტები გვაქვს და ჩვენ გვინდა, რომ გირჩმა მომარჩენებზე მაქსიმალური რაოდენობით ხმა მიიღოს. მეტუმეტეს ნაციონალურ მოძრაობას და არანაირი არგუმენტი არ არსებობს, რატო შეიძლება იმ დამოკიდებულების მერე საერთოდ ხარს უჭერდეთ, რომელიც მეორე მხრიდან არის. ნაციონალურ მოძრაობის მერე დასახელებულ კანდიდატებში ვერავინ ვერ დავინახე, მათ შორის ვერც ნიკამელია, ვერ დავინახე ვერც ერთი ისეთი კანდიდატი, რომელიც მოიგებს. დაუჭერთ ხარს ნაციონალური მოძრაობის კანდიდატებს. ამაზე არგუმჟელია, ჯერჯერობით ვაკომპლექტებთ დიდი ალბათობით უმეტეს ადგილებში, უმრავლესობა ადგილებში უყოლება ჩვენი კანდიდატები. წინასაარჩევნო აურზაური ოპოზიციაში ქართულ ოცნებას იმის თქმის საფუძველს აძლევს, რომ ოპონენტებს გამარჯვების შანსები არ აქვთ. უფრო მეტიც, სახელისუფლებო პარტიაში პირდაპირ ამბობენ, რომ ყველაზე მსხვილმა ოპოზიციურმა პარტიამ პოლიტიკური რესურსი ამოწურა. ქართული ოცნებისთვის ამის დასტური ნაციონალური მოძრაობის მიერ გუშინ წარდგენილი სია. ის რომ ნაციონალურმა მოძრაობამ
ერთი დაასახელა ნიკამელიას ოჯახის წევრი კანდიდატად. ასევე დაასახელეს მოქმედი დეპუტატები. მიუთითებს იმაზე, რომ მათ არანაირი სიახლის შეთავაზება არ შეუძლიათ საზოგადოებისთვის და მათი ერთადერთი სამიზნე არის არა არჩევნების დღე, არამედ არჩევნების მომდევნო დღე, რომ სცადონ და გაიმეორონ იგივე სპექტაკლი, რაც 2020 წლის საპარლამენტო არჩევნებში დადგეს. ოპოზიცია ფაქტობრივად გაბანკროტებული არის და ძირითადად მათი, ასე ვთქვათ, ეს საარჩევნო ბრჭყალებში კამპანია უკავშირდება რამენაირად დესტრუქციას შექმნა. ოპოზიციის, ასე ვთქვათ, ერთობა, როგორც ასეთი, არ არსებობს. ოპოზიცია არის დემორალიზებული და დაქსახსული. მე მაინც მგონია, რომ ჩვენ გაგვიმართლა ქართულო ცნებას, რომ ფოჩი მაგალითად, მე მგონი, წაგებას გადაურჩით, იმიტომ რომ ქალთან ბოკუჩავამ უარი თქვა თუ უარი ათმევნის. ვინსაც, როგორ ეს მათი არჩევანია, გინდა ოჯახის წევრები და გინდა პარლამენტარები აი ესეთ ამოგზაურონ რეგიონებში. თვითმმართველობის არჩევნებამდე 57 დღით ადრე მხოლოდ 3 ოპოზიციური პარტიის სტრატეგია ცნობილი, ისიც არასრულ კონტექსტში.